Muoviti, muoviti. გაიხსნა დავითხან სიარული. მოდი ჩაქტირა, მე არ მინდა მე ხარი არა და ჩამწერეს. მიყავით ძალიან ბევრი. სიპი ბორში მაინც არის და მერე არის ან მაკარონი, ან ისა გრეჩიხა და მესამე ჩაი. ზოგ სახში არ აქვს, არც გაზი, არც არაფერი და იკეთებს თავის, ვერ გააკეთებს თავის და მან გამზადებული მოდის და მიაკ. რატომ არ არის ცუდი, ძალიან კარგია. Thank you.